საჯარო სამსახურში დასაქმებული პირები ამომრჩეველს აიძულებენ, რომ ხმა მათთვის სასურველ კანდიდატს მისცენ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებში ზედაეწერში, რიყესა და კორწყალში საარჩევნო უბნების შესასვლელებთან დილიდან იმყოფებოდნენ საჯარო სამსახურის წარმომადგენლები, მათ შორის სოფლის რწმუნებულები. მე მოვსულა როგორც ამორჩეველი, ველოდებით ჩემს რიგ ჩავაგდებ ნაკოს და მიდივარ სახლში. არა, აუცილებელიც არ არის, კაცო, არ არის აუცილებელი, მაგრამ მე რაღაც საქმეების მაქვს, სხვადასხვა საქმეების. ყოველდღე ხავარ. ყოველდღე დღიდან საღამომდე. რაღაცა რომ მოხდეს, სხვის გამო დაგავიგო? ყოველგვარი აგიტაციის გარეშე და ყოველგვარი იმის ახლა პროვოკაციის გარეშე. მათ ავტომობილებზე სპეციალური საშვები იყო მიმაგრებული, რომლის გაცემა საჯარო მოხელეებისთვის არამართლზომიერია. ასევე ადგილი ჰქონდა ამომრჩევლის მანქანაში ჩასმისა და მასთან გასაუბრების ფაქტებს. თვითმხილველების ცნობით, ამ გასაუბრებაზე ისინი მმართველი პარტიის სასარგებლოდ ამომრჩევლებისაგან ხმის მიცემას მოითხოვდნენ. ზედაეწერის საარჩევნო უბნის შესასვლელთან საკუთარი ავტომობილით დილიდან სკოლის დირექტორი ზაზა კოკაიაც იდგა, რომელიც არსებული მონაცემებით ახლო ნათესაურ კავშირშია ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომელთან თენგიზ ქობალიასთან. ჟურნალისტების დანახვაზე მან სასწრაფოდ მოხსნა მანქანას საშვი და გაიყვანა ტერიტორიიდან, თუმცა ჩვენმა გადამღებმა კამერებმა მოასწრეს მისი დაფიქსირება. მეუთხარი, ყველას თავისი უფლება აქვს, დემოკრატია თუ არის, თუ ძალადობაა მეუთხარი. ჩვენ ყველას ჩვენი უფლება გვაქვს. მე მოქალაქე ვარ მეუთხარი და მე ვინც მინდა იმას ვაძლევ ხმას. არ დამთავრდაო ეს ნაციონალები მაგათიო და კორცხელის საარჩევნო უბანთან დილიდან მანქანით იდგნენ სოფლის რწმუნებული და ქართული ოცნების კოორდინატორები. ისინი გარკვეული შინაარსის სიებს წერდნენ და მოსახლეობას მანქანებში სვამდნენ. მე სიებს არ ვწერ, კიდე ერთხელ გეუბნები სასიყვარულო წერილზე. დღეს საჯარო მოხელეების მხრიდან საარჩევნო უბნებთან ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებში მობილიზებისა და დარღვევების არაერთი ფაქტი დაფიქსირდა.